არის ბევრი ფრაზა, რაც ბავშვს არასოდეს არ უნდა უთხრათ, რადგან ამით შეიძლება მას იმდენად დიდი ფსიქოლოგიური ზიანი მივაყენოთ, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში უამრავი პრობლემა ჰქონდეს ერთი არასწორად ნათქვამი ფრაზის გამო. და ამ ვიდეოში ზუსტად ასეთ ხუთ ფრაზაზე უნდა ვისაუბროთ, იმ ხუთ ფრაზაზე, რომელიც ბავშვს ან ბავშვებს არასოდეს არ უნდა უთხრათ, რადგან ამას შეიძლება დაანგრიოს მათი თვითშეფასება, ნდობა სამყაროს მიმართ, სხვა ადამიანებთან კომუნიკაციის უნარი, ასე რომ ვფიქრობ, ვიდეო იქნება ინფორმაციული და ძალიან საინტერესოც. მაგრამ სანამ საუბარს დავიწყებთ, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩემი ახალი წიგნი ყვავილი უკვე გაყიდვაშია და შეძენა შეგიძლიათ სანტა ესპერანსას მაღაზიათა ქსელში. პირველი ფრაზა, რომელიც ბავშვს არასოდეს არ უნდა უთხრათ, როგორი გაბრაზებულიც არ უნდა იყოთ, როგორი ბევრი სანერვიულო და პრობლემაც არ უნდა გქონდეთ, არის ის, რომ ის არ იმსახურებს სიყვარულს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი განაჩენი, რაც კი შეიძლება რომ ბავშვმა გაიგოს საკუთარ თავთან მიმართებაში. როდესაც გეუბნებიან, რომ შენ სიყვარულს არ იმსახურებ, ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად საერთოდ არ იმსახურებ გვერდით ისეთ ადამიანებს, რომელიც გაგიზიარებენ სითბოს, მზრუნველობას, რადგან სიყვარული ყოველთვის ასოცირდება ყურადღებასთან, მზრუნველობასთან, სითბოსთან. და როდესაც ბავშვს ვეუბნებით, რომ ის სიყვარულს არ იმსახურებს იმის გამო, რომ თუნდაც რაღაც შეეშალა, რაღაც დააზიანა, დავალება ვერ შეასრულა, ისეთი არ არის, როგორიც სხვა და ასე შემდეგ, ეს მისთვის შეფასებას, რა თქმა უნდა, მიწასთან ასწორებს. აი ამ ერთი ფრაზის გამო, იმის გამო, რომ მისთვის ყველაზე ახლობელმა ადამიანმა მას აი ესეთი სიტყვები უთხრა, შეიძლება რომ ადამიანი მთელი ცხოვრება ფიქრობდეს, რომ ის არ არის სიყვარულის ღირსი, ის არ არის ბედნიერების ღირსი ამ ცხოვრებაში. და რა თქმა უნდა, აი ესეთი დამოკიდებულება, აი ესეთი ნეგატიური თვითშეფასება გამოიწვევს საკუთარი თავისადმი სიყვარულის არ ქონას. მე ისეთი ცუდი ვარ, რომ შობლისგანაც კი აი ესეთი ფრაზა გავიგე და მოკლედ ძალიან ასახიჩრებს მსგავსი რამ ადამიანის, განსაკუთრებით ბავშვის ფსიქიკას, ასე რომ აი ეს ფრაზა, როგორი გაბრაზებულიც არ უნდა იყოს, თქვენ შვილს არასოდეს არ უთხრათ. მეორე ფრაზა, რომელიც ასევე ბავშვს არასოდეს არ უნდა უთხრათ, არის შემდეგი: ნეტავ შენს ისეთი იყო, როგორიც ის არის, ის უფრო ჭკვიანია და ნეტავ შენს ეგეთი ჭკვიანი იყო და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ძალიან ხშირად მშობლები ასეთ ფრაზებს ბავშვებს ეუბნებიან ხოლმე თითქოს დაიმ მოტივით, რომ თუ კი ასეთ შეფასებას მოისმენს ბავშვი მშობლისგან, უფრო მეტი მოშურნეობა ექნება, უფრო მეტი სტიმული გაუჩნდება, უფრო კარგად ისწავლის, უფრო მოწესრიგებული იქნება და ასე შემდეგ. და იცით, შეიძლება ასე მოხდეს კიდე, შეიძლება ბავშვმა იეჭვიანოს ისე ძალიან, რომ აი თვითონაც მოუნდეს, დაგიმტკიცოს, რომ აი ცი რა, მე შევძლებ, უკეთესი ვიქნები, უკეთესად გავაკეთებ, მაგრამ ეს იქნება უდიდესი ფსიქოლოგიური ზეწოლა. აი ამ ერთი თითქოს და უწყინარი ფრაზის გამო, იმის გამო, რომ მისმა მშობელმა ან მისთვის ვირფასმა ადამიანმა სხვა უფრო შეაქო ვიდრე ის და პირიქით მოუწოდა, რომ აი ნეტავ შენც ისეთი იყო, ანუ ესე იგი შენ საკმარისად კარგი არ ხარ ეგეთი, როგორიც ხარ, და ნეტავ ისეთი გახდე, როგორიც ის არის. აი ამ ერთი არასწორი შეფასების გამო ბავშვში შეიძლება განვითარდეს ეჭვიანობის განცდა, ასევე ძალიან მტრულად განეწყოს იმ ადამიანის მიმართ, რომელსაც იგი შეადარეს. და მოკლედ, რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი ფსიქოლოგიური ზეწოლა. ბავშვის ფსიქიკა კიდევ არის ძალიან დაუცველი, ძალიან ნაზი. ის ჯერ ახლა სწავლობს სამყაროში ადაპტაციას, ჯერ ახლა სწავლობს კომუნიკაციას და მოკლედ ეს ყველაფერი მის ცხოვრებაში ძალიან ბევრ პრობლემას მოიტანს, რომელიც ასევე წარმოჩინდება უკვე ზრდასრულ ასაკშიც. ფსიქოლოგები ძალიან ბევრს საუბრობენ იმაზე, რომ ერთ-ერთი მიზეზი იმისა, თუ ზრდასრულ ასაკში რატომ გვიჭირს ადამიანებს ერთმანეთთან კომუნიკაცია, რატომ არ გვიხარია სხვა რომ წარმატებას აღწევს, რატომ გვგონია რომ სხვისი სიკარგის ფონზე ჩვენი სიკარგე იკარგება, აი მიზეზი აი ასეთი დამოკიდებულების არის დაფარული ჩვენს ბავშვობაში, აი ბავშვობის დროინდელ ტრავმებში, რომელმაც ჩვენზე და ჩვენს პიროვნების ფორმირებაზე უდიდესი ნეგატიური ზეგავლენა მოახდინა. ასე რომ არასოდეს არ უნდა შევადაროთ არც ბავშვი და ვფიქრობ არც ზრდასრული ადამიანი სხვა ადამიანს, რადგან ყველა ადამიანი არის ინდივიდუალური, ყველა არის ძალიან განსხვავებული, უნიკალური ნიჭითა და შესაძლებლობებით დაჯილდოვებული და ვფიქრობ, რომ ჩვენი ვალია ყველა ადამიანში დავინახოთ ის უნიკალური ნიჭი და უნარი, რაც მას გააჩნია და არ ვეცადოთ, რომ ისიც გავხადოთ ისეთი, როგორიც ვიღაც სხვა არის, რომელიც ძალიან მოგწონს და რომლის მიმართაც დიდი სიმპათია გაგვაჩნია. მოკლედ, თუ გვინდა რომ ბავშვი
ბავშვებს ავარიდოთ ბევრი კომპლექსი არასრულფასოვნების განცდა თავდაჯერებულობის ნაკლებობა უკეთესი იქნება თუ მათ სხვებს არასოდეს შევადარებთ. მესამე და ყველაზე საშინელი ფრაზა, რაც კი შეიძლება რომ ბავშვმა მშობლისგან მოისმინოს და სამწუხაროდ ძალიან ხშირად გამიგონია როგორ ეუბნება მშობელი ამას თავის შვილს თუნდაც ტრანსპორტში მგზავრობის დროს. შენ რა გასაჩენი იყავი, შენ რომ არ ყოფილიყავი ცხოვრება უფრო კარგი იქნებოდა, ამდენი პრობლემა არ მექნებოდა და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე საშინელი რამ, რაც კი შეიძლება რომ ბავშვმა მშობლისგან გაიგონოს. ის რომ შენი მშობელი ის ვინ შენთვის მთელ სამყაროს უდრის ნანობს იმას რომ შენ მის ცხოვრებაში არსებობ, ეს ნიშნავს იმას რომ შენ საერთოდ არ იმსახურებ სიცოცხლეს, არაფერს არ იმსახურებ, ანუ განამხოლოდ არ იმსახურებ კარგ და ლამაზ ცხოვრებას, საერთოდ არაფერს არ იმსახურებ, რადგან ის ერთადერთი ადამიანიც რომელიც შენთვის არის ყველაფერი, რომლის მიხედვითაც შენ ეცნობი სამყაროს და რომლის მეშვეობითაც შენ ეცნობი საკუთარ თავსაც, უბრალოდ უარყოფს და აბსოლუტურად მარტო რჩები აი ამ დაუნდობელ და ასე რომ ვთქვათ ბნელ სამყაროში, სადაც არ იცი გზა როგორ უნდა გაიკვალო, ასე რომ როგორი გაბრაზებულიც არ უნდა იყოთ, როგორც არ უნდა გაგაბრაზოთ თქვენმა შვილმა, რა საშინელებაც არ უნდა გააკეთოს, მოკლედ ეს არის ერთ-ერთი ის ფრაზა, რომელიც მას არასოდეს უნდა უთხრათ, რადგან ძალიან ხშირად მოზარდები იტანჯებიან დეპრესიით, გარბიან სახლიდან, ძალიან ცუდ რაღაცებს მართებენ საკუთარ თავს, ზუსტად იმის გამო, რომ უბრალოდ მშობლისგან ვერ იღებს სიყვარულს და უფრო მეტიც გრძნობს, რომ მშობელი ნანობს, რომ ის მის ცხოვრებაში არსებობს. მეოთხე ფრაზა, რომელიც ასევე თქვენს შვილს არასოდეს არ უნდა უთხრათ, არის ის, რომ ის არის უნიჭო იმის გამო, რომ ვერ აკეთებს კარგად ისეთ რაღაცებს, რასაც თქვენ მისგან მოელით. ნიჭი ინდივიდუალურია და ყველა ადამიანს სხვადასხვა რაღაცის კეთების უნარი გვაქვს. ერთ-ერთი საუკეთესო რამ, რაც ვფიქრობ, რომ დაგეხმარებათ აღმოაჩინოთ ბავშვის ნიჭი და ასევე წახალისოთ ის, რომ უფრო მეტი ენერგია დახარჯოს თავისი ნიჭის აღმოჩენაში და უფრო მეტად განავითაროს ეს, არის ის, რომ ყოველთვის შეაქოთ, როდესაც თუნდაც რაღაც წვრილმას გააკეთებს, რაღაც ნახატი დახატა მაგალითად და რა თქმა უნდა, ეხლა ბავშვი პიკასოსავით ვერ დახატავს, მაგრამ შეგიძლიათ რომ უბრალოდ ვთქვათ, რომ ესეთი ლამაზი ნახატი აქამდე არასოდეს გამოსულია. აი ესეთი შექება, როდესაც ბავშვი ხედავს, რომ შობელი მას აღიარებს, შობელი აღიარებს მის მიერ გაკეთებულ რაღაც ქმედებას და შობელი მას ქათინაურს ეუბნება, ეს მისთვის არის ის, რომ მას ამ სამყაროში აფასებენ, მას ამჩნევენ და ეს რა თქმა უნდა მას ეხმარება, რომ ჰქონდეს ჯანსაღი თვით შეფასება, იყოს უფრო მიზანდასახულიც და უფრო მარტივად დაძლიოს შემდეგ ცხოვრებაში წინ შემხვედრი სირთულეებით. შემდეგი რამ, რაც ასევე ბავშვს არასოდეს არ უნდა უთხრათ, არის შეურაცხმყოფელი სიტყვები, რაც მის პიროვნებას მიწასთან ასწორებს, ანუ საერთოდ უკარგავს მას საკუთარ თავზე ჯანსაღ წარმოდგენას. მაგალითად, რა სულელი ხარ, შენგან არაფერი არ გამოვა, როგორი ცანცარა ხარ, ესეთი ხარ, ისეთი ხარ. ძალიან ხშირად მშობლები ასეთ ფრაზებს ამბობენ ხოლმე იმიტომ, რომ თითქოს ბავშვმა ეს გაითვალისწინოს და საპირისპიროდ მოიქცეს, მაგრამ ბავშვისგან არ უნდა ველოდოთ 20 და 30 წლიანი ადამიანის აზროვნებას. ანუ ბავშვები აზროვნებენ ბავშვურად, ყველაფერს იგებენ ბავშვურად, ბავშვურად იმახსოვრებენ და განიცდიან. ამიტომ თუ კი ბავშვს უყვირივართ, ვამცირებთ, სულ ვეუბნებით, რომ აი შენ ცუდი ხარ, შენ ესეთი ხარ, ისეთი ხარ, არაფერს არ იმსახურებ, მას ეს ყველაფერი ამახსოვრდება და თვითონაც აი ესეთი წარმოდგენა ექმნება საკუთარ თავზე. რა ხდება შემდეგ? იზრდება, როდესაც მოზარდია, უკვე აქვს სერიოზული პრობლემები კომუნიკაციასთან დაკავშირებით, ასევე უკვე პრობლემები ოჯახის წევრებთან კომუნიკაციაში და შემდეგ მთელი მისი ცხოვრება უკვე სავსეა ტოქსიკური ურთიერთობებით, ურთიერთობებით, სადაც მას არ ითვალისწინებენ, არაფასებენ, ამცირებენ, აკნინებენ, ყველგან პრობლემა აქვს სამსახურში, სასწავლებელში, პირად ურთიერთობაში, ყოველთვის ზემოდან უყურებენ, ყოველთვის სარგებლობენ მისი სიკეთით და თვითონაც აქვს ისეთი განცდა, რომ აი მე არაფერ კარგს არ ვიმსახურებ, მე უიღბლო ვარსკვლავზე გავჩნდი და ასე შემდეგ. აი ესეთი წარმოდგენა საკუთარ თავზე, რომ შენ ხარ სულელი, არაფერი არ გამოგდის, დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღება არ შეგიძლია, არაფერი არ იცი და ასე შემდეგ, მოდის ჩვენი ბავშვობიდან. ასე რომ თუ კი თავიდანვე ვეცდებით, რომ ბავშვებთან გვქონდეს სწორი კომუნიკაცია,
მათ ცხოვრებას ძალიან ძალიან ბევრი პრობლემისგან, ასე რომ ვთქვათ, გავასუფთავებ და ძალიან ბევრ სირთულესა და განსაცდელს იმედგაცრუებას ავარიდებთ მათ თავიდან. მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხზე, ძალიან გამიხარდება თუ კომენტარებში თქვენს მოსაზრებებს გამიზიარებთ. Თუ მოგეწონათ ვიდეო და ალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო საინტერესო თემები. მე კი გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე, გისურვებთ ბედნიერ და ულამაზეს დღეებს.